მოგახვალოთ ჩვენთან, თქვენ დაისვენებთ 4 ვარსკვლავიან სასტუმროში, თქვენივე აპარტამენტში, რაც გულისხმობს ლობისა და 24 საათიანი კონსიერჟის მომსახურებას. მაღალ დონეზე მოწყობილ ეზოსა და სხვა საერთო ფერდებს. ყოფის ობიექტების მრავალფეროვნებასა და მუდმივად განახლებად რეგულს. სპა ცენტრი, აუზი, სავარჯიშო დარბაზი, მაღაზია და სხვა სერვისები. თქვენი ოთახი ჩართული იქნება მსოფლიოში ყველაზე დიდ დაჯაფნის სისტემა Best Best-ში. რაც უზრუნველყოფს სასტუმროს დატვირთულობას. ხოლო გაქირავების მაღალ ფასს უზრუნველყოფს მსოფლიოში ცნობილი ბრენდი და სასტუმროს მაღალი კლასი. სასტუმრო შეიძლება პირველ სასრიალო გზაზე. განათებულ და ხელოვნურად გათვალიანებულ ტრასაზე. რაც უზრუნველყოფს სეზონის ხანგრძლივობას. მიწისქვეშა პარკინგი, რესტორანი, თხილამურების შესანახი, საკონფერენციო და ბოლოს სართულზე ულამაზეს ხედებით კაფე, სპა ცენტრი და საცურაო აუზი მთელი წლის მანძილზე. რაც ნიშნავს, რომ თბილისიდან 100 კილომეტრში საათი და 20 წუთის დაშორება. წლის ნებისმიერ დროს შეგიძლიათ დაისვენოთ და იცხოვროთ მაღალი კლასის თქვენივე სასტუმროში. ახლა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი მისია გვაკისრია, რომელიც აუცილებლად წარმატებით უნდა განვახორციელო. მე თქვენი ძალიან დიდი იმედი მაქვს და მჯერა რომ ყველა მყიდველს დავანახებ ჩვენი სასტუმრო კომპლექსის აპარტამენტის შეძენასა და კორპუსში ბინის შეძენას შორის განსხვავებას. მოკლედ, ახლა თქვენიცით. 2008 წლიდან ჩვენ განახორციელეთ 11 პროექტი ბაკურიანში, 4 პროექტი გონიოსა და ბათუმში და სწორედ ახლა ვაშენებთ ჩვენს ახალ 160 აპარტამენტიან სასტუმროს გუდაურში. 2015 წელს მგზავრები გახდა მსოფლიოში ყველაზე დიდი სასტუმროთა ქსელის Best Western-ის წარმომადგენელი, რომელიც 4200 სასტუმროს აერთიანებს. ეს კი ნიშნავს ჩვენს ახალ სტანდარტზე გადასვლას. დაუკვევით წყებს საქართველოს კურორტებზე 4-ვარსკვლავიანი სასტუმროების შენებას ყველა შესაძლებელი ინფრასტრუქტურით. სწორედ ამიტომ დღეს გვინდა წარმოგიდგინოთ მგზავრების გუდაურის სასტუმრო კომპლექსი და გაგაცნოთ ჩვენი უპირატესობები. ჩვენი წინადადება საუკეთესო ინვესტიციაა უძრავი ქონების ქართულ ბაზარზე. ასეთ სხვა ვერანი შემოგთავაზებთ. ხელოვნურად გასათვალიერებელი აპარატები, ასის თავიდან ბოლომდე საბაგირო, გზასთან ახლოს. მომავალ წელს უკვე ამ დროს ადიქნება. კი, ეს მომავალ წელს ამ დროს უკვე მზად იქნება და საფურავიდან უკვე აუზიდან შეგვიძლია ჩვენი ერთობა. მართლა გითხრათ, ასე სწრაფად არც ერთ ინვესტორთან არ გავიფორმირებ. ნებისმიერ დროს თქვენ შეგიძლიათ დაისვენოთ მაღალი კლასის თქვენივე სასტუმროში. მიცხოვროთ და დაისვენოთ. ეხლავე ვიცით. დროს შეგიძლიათ მიცხოვროთ და დაისვენოთ მაღალი კლასის. წლის ნებისმიერ. ეხ თავი მომძრებო. წლის ნებისმიერ დროს. ხა ხა მაგარია, ეგ მე 25 ხელა. ხო, ძალიან დაცხა. ვიდი, ვიდი, ხო. თქვენი ოთახი ჩართული იქნება სოფლიოში და ვეგრე ნუ მიხურე. თქვენი ოთახი ჩართული იქნება სოფლიოში ყველაზე დიდი დაჟინის.